ხედეთ შიგნით სქელი ბოლტი როა, ეგ არის აი ეს კონდახიდან არის გამოკრილი, აი ესე მოდის კონდახიდან, მოდის ეს. და აი ეგ არის ამოსული. ეხლა რატოა ესეთი კონსტრუქცია? კონსტრუქცია იმიტომ არის, რომ იარაღი, აი რახან ეს უყენია. იმ თავითვე არის გათვალისწინებული იმაზე, რომ რაღაცა ჭური უნდა ისწავლოს კიდე სხვა. ამიტომ ჩვეულებრივი იარაღი რო იყოს და ესეთი საჭერი არ აქონდეს, შეიძლება კი არა და ხუფს აძრობს ხოლმე მინახია კალაშნიკოვით ლულის ქვეშ ყუნდარტყორცის დროს, თუ აქ სპეციალურ ღილაკიანი საკეტი არა აქვს, აი ეს. ამას აძრობს ხოლმე. რო არ მოაძრეს, აი ესეთი რაღაცა უყენია, ანუ პირდაპირ თავიდანვე ინტეგრირებულია მაგაზე. ესე ძალიან ყოჩაღი რაღაცით არის დაფარული და არ არის მძიმე, აი პირდაპირ გეტყვით, რომ აი რა ვიცი რა პატივისცემას იმსახურეს პირდაპირ ხელსო გადაუსვეს რა ყოჩაღ შეხებო რა მაგრები არიან. ამის დანაღმოთ შეგიძლიათ, ადრეც ვთქვი, რომ იარაღიდან აი მას გამოიღებთ, აქ შეგიძლიათ უაზნაჩადო დანაღმოთ, დანარჩენი არის იგივე კალაშნიკოვის სისტემა. აქ შეხედეთ.